არ აქვს მნიშვნელობა რა პროფესიას აირჩევ, მაინდამაინც მსახიობი არ უნდა იყოს, რომ ქონდეს კარგი ღიმილი. ყველა ადამიანს უხდება და მგონია, რომ ეს არის მთავარი აი რაღაცა შთაბეჭდილება. პირველი, აი ღიმილით წყდება ყველაფერი და პირის ზღვრუ და ტკბილები ძალიან მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი მართლა იყო, რომ აი ესეთი ღიმილი რო არის ჰოლივუდური და აი რაღაცა ხელოვნურობისკენ არ უნდა წავიდეს, იმიტომ რომ ზუსტადაც ჩემ პროფესიაში აი ყველაფერს აქვს რა თქმა უნდა მნიშვნელობა, რომ მე არ უნდა ვიყო ზედმეტად ახალგაზრდა, მე არ უნდა ვიყო, პირიქით მე უნდა ვიყო ჩემ ასაკში, შეიძლება კარგად გამოვიყურებოდე ჩემი ასაკისთვის, ოღონდ არ ვიყო ხელოვნური, უნდა მქონდეს ნაოჭი, უნდა მქონდეს თუნდაც ის კბილიც არ უნდა იყოს ისეთი, რომელიც როიალის კლავიშებით გაპრიალებული. ხო, იმიტომ რომ იმ როლები სხვადასხვა, ზედმეტად დიდი რო არ ყოფილიყო, რასაც მერე ვეღარ შეცვლი, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მარტო მეტყველებისთვის, არამედ ვიზუალურადაც ის მიყევხარ სხვაგან და მერე უკვე გარკვეულ როლებს ვეღარ ითამაშებ. გესმით? აი ხარ რაღაცა ქალი და სრულიად სხვა ამპლუაში და მერე ვეღარ ხარ მარტო იმ ამპლუას ხარ მიბმული.